გრანდ ბელაჯიო წარმოგიდგენთ. ვახტანგ გახობაძე ბექბოსუნ ტოქტოსუნის პირისპირ. დაპირისპირება, რომელმაც მსოფლიო ალაპარაკა ბათუმში გრძელდება. მსოფლიო ჩემპიონატზე დაწყებული პაექრობა და რემატჩი, რომელიც სასტუმრო გრანდ ბელაჯიოში გაიმართება. ვის დარჩება ნომათქაფი და საპატიო ქამარი? რევანშისთვის მომართულ ყირგიზს თუ ქართველ მსოფლიო ჩემპიონს? გამარჯვებულის ბედს ხუთრაუნდიანი ბრძოლა გადაწყვეტს. დღისა მთავარი დაპირისპირების გარდა მაყურებელი ერთმანეთის პირისპირ ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონ რვა მკლავჭიდელს იხილავს. ავთანდილ თუთბერიძე, ვლადიმერ მნაცაკანიანი, გიგა ბერაძე, მურატ ეფე კომეკი, ქრისტინე ჟორჟოლიანი, ბოგდანა ლეხმანი, ნოდარ ბოჯგუა, ვაჩაგან ჰოვჰანისიანი. 26 აპრილი, ბათუმი, სასტუმრო გრანდ ბელაჯიო, დასაწყისი 20 საათზე. გახდი პრესტიჟული სპორტული შოუს სტუმარი. ბილეთები ტიკეტ ჯიზე. ბილეთების რაოდენობა შეზღუდულია.